სამივლის საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების რიგით მეცხრე ცერემონია პერსონას საზეიმო მიღების ღონისძიება გამართა. აღსანიშნავია, რომ პროექტი პერსონა, რომლის დამფუძნებელიც პროდიუსერი და ჟურნალისტი იოსებ კავკავაშვილია, 2013 წლიდან იმართება და ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი ლიცენზია აქვს მოპოვებული. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა 2013 წლიდან იმართება და ყოველწლიურად ფეროს განვითარება და ხელშეწყობისთვის თქვენი ქვეყნის 60-მდე წარმატებული ადამიანი პერსონას ტიტულს ღებულობს, მათ შორის არიან ქართველი ემიგრანტი ადამიანები, რომლებმაც უცხოეთის ქვეყნებში მიაღწიეს წარმატება და აღიარებას და დღეს ისინი ჩვენთან იმყოფებიან. დღეს გაიმართა პროექტის საზეიმო მიღების წვეულება, ხოლო დაჯილდოების გალა ცერემონია კი ტრადიციულად დეკემბერში გაიმართება. პროექტზე მუშაობს 15-კაციანი სპეციალური ბორდი, რომელიც ახდენს შერჩევას მთელი საქართველოს მასშტაბით. უღმესმადლობა უნდა გადაუხადო მასპინძლობისთვის სასტუმრო მარია გარდენჰაუს და მის ხელმძღვანელს ქალბატონ მარინა ტიკლაურს, ასევე ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს აქ იმყოფება, ყველა პერსონას, ვინც შეძლო და ჩამოვიდა და პროექტის თანაორგანიზატორებს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა და დიდი მადლობა თქვენ. ცნობილი სახეები, ფოტოგადაღებები და განსაკუთრებული ოვაციები პერსონა ჩვეულ ფორმატში აქტუალობას ინარჩუნებს და როგორც ყოველთვის სტუმრებს განსაკუთრებულ მასპინძლობას უწევს. მაყოფილი ვარ ნამდვილად, იმიტომ რომ შედგა დღევანდელი მიღების ცერემონიალი ძალიან დიდი შრომის შემდეგ და უკვე 24 დეკემბერს ეს პერსონები ყველა დაჯილდოვდებიან ბილტმორში საზეიმო ვითარებაში და მე მინდა თითოეულ მათგანს გადავუხადო მადლობა იმისათვის, რომ ეს ადამიანები თითო აგურდებენ სახელმწიფოს მშენებლობისათვის და მადლობა ჟურნალისტებს, რომლებიც ამ ყველაფერს აშუქებს და გვერდით მიდგეხართ. წელს ყავს ძალიან ღირსეული პერსონები. მე ამას ვიტყვი, იმიტომ რომ ყოველ წელს ვითარდება პერსონა, მოდის ახალი სახეები, ძალიან ღირსეული, წარმატებული და ნიჭიერი ადამიანები. სხვათაშორის ახალგაზრდებიც, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანები ყავს ყველა სფეროში და ისინი წარმოვაჩინოთ. წლის წარმატებული ადამიანების წარდგენის ღონისძიებას, როგორც ყოველთვის ამჯერადაც ესწრებოდნენ შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები. ქართველი წარმატებული ემიგრანტები, რომლებიც ჩამოსულები იყვნენ ამერიკიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან, თურქეთიდან და ისრაელიდან. მადლობა ამდობისთვის, ამ აღიარებისთვის. ვეცდები არ გაგიცროთ იმედები, აი 2-3 თვეში ჩემი წიგნის პრეზენტაცია არის და იმედი მაქვს, რომ აი ასეთი შემადგენლობით და ალბათ ცოტა უფრო ფართო შემადგენლობით შევხვდებით. მადლობა ყველაფრისთვის. ღონისძიებაზე პროექტის 15 კაციანმა საკონსულტაციო საბჭომ ის ადამიანები წარადგინა, რომლებიც საკუთარი სფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დეკემბერში პერსონა 2022-ის ტიტულით დაჯილდოვდებიან. ამ ადამიანებს შორის არიან შოუ-ბიზნესის, კულტურის, სპორტის, განათლებისა და მედიცინის სფეროს წარმომადგენლები. მე გახლავართ წარდგენილი პერსონა 2022-ზე. ეს არის დიდი მოტივაცია თითეული მონაწილისთვის. ვულოცავ თითეულ მონაწილეს და დიდი მადლობა ორგანიზატორებს. მართლაც ძალიან საინტერესო და კარგად ორგანიზებული დღე იყო დღეს და თითეული მონაწილისთვის არის ძალიან დიდი მოტივაცია, დაფასება თავიანთ საქმიანობაში და ვფიქრობ, რომ ხშირად უნდა იმართებოდეს ანალოგიური ღონისძიებები. ისაც ოსომ დაიწყო, თითქოს რაღაც ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა წინდა. დღეს აი დღევანდელმა დღემ აჩვენა, თუ რამდენად ბევრი საინტერესო ადამიანია ჩართული ამ პროექტში. მიხარია, რომ აქ ვარ, მიხარია, რომ გარკვეულწილად მონაწილეობ საქართველოს თუნდაც ერთი ნაბიჯი წინსვლაში. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ პროექტის საერთაშორისო პარტნიორები ალექსანდრე ქართველის საერთაშორისო საზოგადოება და ინტერნეიშნალ ჯორჯია გახდნენ, ხოლო სტუმრებს ბაზალეთზე მდებარე მარის გარდენ ჰაუსმა უმასპინძლა. წელს პირველად ვითანამშრომლეს სოსო კავკავაშვილთან და ვარ ძალიან კლაყოფილი, ძალიან ყველაფერი იყო მაღალ დონეზე, ძალიან მომწონს და ვალეშიკო, მინდა რომ ყველაფერი იყოს ძალიან კარგად. პერსონა 2022-ის საზეიმო მიღების ღონისძიებამ სასიამოვნო გარემოში ჩაიარა. კმაყოფილი სტუმრები და მასპინძლები კი დეკემბრამდე დაგვემშვიდობდნენ.